Самасоциатасы меди амурчевели уже камуцхада, сарчо нубнебсе, да имакуме дамагали самокалоко пасусклобит, как это сакутари арчевани, да титул амурчевос радкоунда кансакутребули, алоба, онда гадао хадот, камолинили, магали самокалоко пасусклобистис, да имеди гоксром, аналогиурат, магали актиоба тапиксирдеба, мутуно саатебис, канолобашит, смеясе малоба мида гадао хадо сагангебот, чуани партийс активистепс, хардамчерепс, амурчевалта мобилизация. То есть, рекорд смога хсенебат, амурчевалис мобилизация, арес политикури партии, бисертертиум тавреси функция, шесабамисат, чуэн гавак зелет, радклондам, телитрес камамулаши, амурчевалис мобилизация зрна, семисатисром, максималурат, Митма, Амурчевал Магама, Хатост, Хес, Агутари, Арчевани. Нишлони, Ромарчевани, Цари, Мартева, Швид, Каремоши, та имеди коксром асеве как зелдеба сарчено процесеби телитрис канулобаши сам схор да фиксирда амурчевлис мобилизацииствис хели шешлис конкретули фактеби сопола сам схоро ис арис ром журналистебис хридан хорцелдеба хшират асети рам асеве иго амурчевозе зецолис фактеби матчорис амурчевос аразлуден сашвалебас ро сакутар пират автомобилше купили ком швидат, да, гане хурцелебина, и сакмиеноба, риси гане хурцелебис уплебац, ма сакус канонлис, шесавамисад. Чуэн гэсмис ром, магали актио багизианепс, радикалур оппозиция, сасуэ матмедия сашолебэпс, тумца гэдэрхо гаймэрэп ром, амурчевлистис хэли шешла, да, амурчевлта мобилизацииствис хэли шешла, эсарис арчонебис сацинаудэко молена, цинаудегеба принципепс, та колас моуцодеп ром взрунгон пшиди сарчено каремом телетгес канолобаш. Зогадат, хвела субъектс, икнеба эс политикури партия, медиа сашуолеба, тонебис мери схва, медик моклакебе, колас тхоут ром, максимурат хели шеуцкон пшиди тарабаши, амарчонебис чатаребас. Гуйна агунишнот ром, чуэн гокс вебгерди, шекнили, ромасец эзодеба, шедеге биджи, ам веб-гордзе, ткен шегзилия техилот монацеемби, амурчевота активобасан такавширебит, тели тхис ганулобаши ганахлдеба активобис монацеемби, да эс монацеемби икнеба чашлили титеули сарчен олкис михадвит, да руа саатидан моцимули икнеба ам веб-гордзе асеве информация арчонебис шедегебтан такавширебит, эс информация даэпузнеба сарчену убнебидан мигэбул официалур шедегебс, окумебси дафиксирэбул шедегебс, уже 8 саатидан шесавамис информация айтвертеба чуэнс вебгорзе. Кидэртхо витгором эс арис залиан принципули арчонеби, садац цгдеба ის თუ რაიმართულებით განვითარდება ჩვენ ქვეყანა, მათ შორის შევძლებ ჩვენ მშვიდობის შენარჩუნებას, თუ წავა პროცესები იმ სცენარით, რა სცენარითაც გვთავაზობდა მოვლენების განვითარებას ჩვენს ქვეყანაში, რადიკალური ოპოზიცია ჩვენ ორ დარწმუნებული, რომ შენარჩუნებული იქნება მშვიდობა, რომ უზრუნველყოფილი იქნება ქვეყნის წინსვლა და განვითარება, ამის ერთადერთი გარანტი ამ ქვეყანაში არის ქართული ოცნება, ჩვენი პოლიტიკური გაერთიანება. ჩვენ მოგვაქვს ამბიციური ამოცანა, მივიღოთ არამხოლოდ უბრალოდ უმრავლესობა საქართველოს პარლამენტში, არამედ ჩვენი სურვილია მივიღოთ საკონსტიტუციო უმრავლესობა. წინასწარი მონაცემების მიხედვით ეს არის აბსოლუტურად რეალისტური ამოცანა. დღევანდელი აქტივობის მონაცემებიც ამაზე მეტყველებს, რომ აბსოლუტურად რეალურია საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვება. დანარჩენი, რა თქმა უნდა, პირველ რიგში არის დამოკიდებული ამორჩევლის აქტიურობაზე. Нишлования титеули амурчевлис хма, нишлования магали активеба, ими сатвис ром, чуэн мовиболот, цорец саконституциу мравлесоба, рац икнеба колазе мкари гарантия, ქვეყნის სტაბილური გრძელვადიანი განვითარების. დიდი მადლობა. თუ გითხრებია, გიფასოთ. მოგესალმებით, სოფო ბერძე, ტელეკომპანია იმედი. ბატონ პრემიერო, თქვენ აქტივობაზე საუბრობდით ახლაც. ოპოზიცია მაღალ აქტივობას საკუთარ გამარჯვება დაცხადებს უკვე. ამის პარალელურად თქვენ დღეს როდესაც არჩევნობაზე იმყოფებოდით, მაშინ რამდენჯერმე მოუწოდეთ ოპოზიციას, რომ აღიარონ არჩევნების შედეგები. რატომ მიიჩნევთ საჭიროთ ასეთ მოწოდებას? ხომ არ გაქვთ ინფორმაცია, რისთვის შეიძლება ემზადოთ დებოდნენ თქვენი ოპონენტები და როდესაც აცხადებენ მაღალ აქტივობას საკუთარ გამარჯვებად, ამაზე რა პოზიცია გაქვთ? კი, ну მე უსმენდი ერთ-ერთი მათი ლიდერის გამოსვლას, გვარამია გამოდიოდა, მესამე დირიხი არეთყობოდა მას ხმაში და ერთი რაც წამოსდა იყო ის, რომ დღის პირველ ნახევარში აქვს საქართველოს ნება სამრჩევლის მობილიზება დაგეგმილი და მეორე ნახევარში ჩვენი შედეგები გამარჯვებისება, ეს წამოსდენა იყო. რეალურად ჩვენ
откуда узрунлоб там учились мобилизация стелитрис канулобаше, да картулиостема и кнеба товары более курдзалар умелиц узрунлобс магал активобас, а марчонебзе сарис откуда принципулат нишлоан, рацмети амурчевили мова, а марчонебзе митпро хари и кнеба процессы бискарной тареба, стабилуры икнеба, процессы бискарной тареба, что у нас кое-ганаши. Раньше хаба цескос миргаму кукнабули, что дага бис, агиареба, но это принципу лиган схоеба, что у нас оппозиция шорис, целям целя бискарного баше, аресис, ром, что у нас полтуис, мюкой бодит цескос миргаму цхадабул, что дага бис, то оппозиция арас содес, ара агиаребда, цескос миргаму цхадабул, что дага бис. Ам гамустили биска, то ли синебит, радкоунда, эс сакит хида, китху арес холтуис актуалуры, что он китевертх радикалуры оппозиции синаше, амшен тхуаши майнц, агиаребен туарат цескос мер официалурат гамоцхадабул шедегебс. Эс китхоби мерамдадац вици мат таусвес асове саартешорисо дамкуроблебма, да верцерт шемтхуаши мат вер миигэс дадебити пасухи. Ам китхос чвенс гвисаудрен саартешорисо дамкуроблеби, вегитхебодрен икнебода туаранебис мир шедеги мисагаби чвентвис, чвен уацхадебт, раткома унда ром цеско рамонацемцац гамооквегнебс им монацемс гаукуэбит. Игиве китхозе оппозициискан верцерчен тхуаши вер миигэс дадебити пасухи. Рац нишнавс имас ром мат гаучирдебат шеегун цзиме марцхс мецхре марцхс уке ам 12 цлиани историис манзелзе, тумца мат гадасацводи ар икнеба, раткома унда эс квалапери саблу джамши реалурат гафурдеба легитимури арчонебис шедегеби, шедегеби ромелиц гамоквигдеба ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ნდობით აღჭურვილი ინსტიტუტის მიერ, ცესკოს მიერ და საბუჯამში ყველას მოუწევს შეიგუოს იმ, ასე ვთქვათ, შედეგს, რომელიც დაფიქსირდება ქართველი ხალხის გადაწყვეტილების სახით. Могисламбит, потом премьеру Мариам Копалешвили, телекомпания Руставиор. Ткуен цахсенетро, марченеби мимдинаре обсак, мод швидгаремоши, тум цамис параллелурот, кое смис прелдевепи, гансак утробит арасам торобобизда оппозиции смхриденром, титко сизини саупробен саваравду дарагвебептан дагавширебит. Мартвол гунчики, амисапасухо дамбобенром, провокациепс элиян, сторет маткан, ткуени позиция деша хатуле прогорио, ткуени раселит, тхискан малобеши оппозициискан. Чуен лагурдебит, маткан цхадебепс, рогор срадгалур оппозициискан ცხადებებს ასევე მათთან დაკავშირებული ენჯეების განცხადებებს, როგორც არის იგივე ისფერი და ასე შემდეგ. Და ჩვენ ვსწავლობთ შესაბამის ფაქტებს, მაგალითად ინფორმაცია გავრცელდა იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს დაფიქსირდა მოსყიდვის სამი ფაქტი. Ჩვენ ჩავეძიეთ სამივე ფაქტს და სამივე შემთხვევაში ეს აღმოჩნდა ტყუილი. Საჭიროების შემთხვევაში ჩემი კოლეგები მოგასწრიან დეტალურ ინფორმაციას თითოეულ ფაქტთან დაკავშირებით. Ну, ასეთი განცხადებები, რა თქმა უნდა, იქნება, მათ გაუჭირდებათ იმ დონეზე манипуляциების განხორციელება, რაც გააკეთეს 2020 წელს, როცა PVT გააღალბეს, თუმცა მოდიმად ეკნებათ ცდილობა, რომ რაღაცნაირად ცდილი მიაღწიონ არჩევნების ლეგიტიმაციას, თუმცა ხალხში მათი რეპუტაცია არის რეალურად განულებული, შესაბამისად მათ ყალბ ინფორმაციას ამ შემთხვევაში ვერავითარი ფასი ვეღარ ექნება. Თუმცა ჩვენ ყველა შემთხვევაში, ვინც არ უნდა იყოს, იქნება ეს კოლექტური ნაცმოძრაობა თუ მათი ინჯები და შემდეგ, ნებისმიერ მათ განცხადებასე გვექნება რეაგირება, ყველაფერს ნახოთ, ყველაფერს შევისწავლით, თუ სადმე დაფიქსირდება დარღვევა, რა თქმა უნდა, პირველი ჩვენ ვიქნებით, ვინც ამაზე რეაგირებას განახორციელებს. Და ასევე კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო მათ, რომ კონდეთ რეაგირება იმ დარღვევებზე, რაც ხორციელდება ჩვენი ამორჩევლების მიმართ და ჩვენი პარტიის წევრების მიმართ, როდესაც ხდება მათ შორის განსაკუთრებით ამორჩველთა მობილიზაციისთვის ხელის შეშლა. Ერთ-ერთი ფაქტი იყო, როდესაც ჟურნალისტმა, მათი ერთ-ერთი კუთვნილი ტელევიზიის ჟურნალისტმა წაართვა ჩვენს მხარდამჭერ სიები, სადაც არც პირადი ნომრები იყო მითითებული, არც ფოტოსურათები იყო მითითებული, იყო უბრალოდ კარდაკარიდან გამომდინარე შედგენილი სია. ეს არის ჩვეულებრივი დემოკრატიული პროცესის შემადგენელი ნაწილი, როდესაც ჟურნალისტი ამას კატრულობს, ჟურნალისტი საწოდებული, ასე ვთქვათ, ადამიანი კატრულობს ასეთ რამეს, ეს რა თქმა უნდა კატეგორიულად მიუღებელია და ეს პირდაპირ წინააღმდეგება საარჩევნო პრინციპებს. Ნუ შეუშლიან ამორჩეულთა მობილიზაციას, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ შეიძლება მათ აღიზიანებდეთ მაღალი აქტივობა, მაგრამ ეს გაღიზიანება უნდა დაიტოვონ თავისთვის. ჩვენ განვაგრძობთ, რა თქმა უნდა, მთელი დღის განმავლობაში ამორჩეულთა მობილიზაციაზე ზრუნვას. ხელის შეშლა ამ ყველაფრისთვის არის კიდევ ერთხელ ვიტყვი დარღვევა და ამასთან დაკავშირებით იმედია, რომ ყველას ექნება რეაგირება.
მოგესალმებით ბატონო ილგი, საქართველოს პირველი არქიტექტორი მანაკაძე. თქვენის ნებართვით ორი კითხვა მექნება. პირველ რიგში კითხავთ თქვენს განცხადებასთან დაკავშირებით, უშუალოდ თქვენ დღეს რამდენჯერმე გამოიმართა ბრძანეთ, რომ რეფერენდუმის ტოლფასზე არჩევნები არის და ეს არჩევნები არის პრინციპული იმის გათვალისწინებით, რომ ქვეყანა აირჩევს განვითარებას თუ თქვათ სხვა მიმართულებას. დღეს საერთაშორისო პრესა, რამდენიმე საერთაშორისო გამოცემა პირდაპირ სვამს საკითხს, რომ დღეს საქართველო არჩევანს გააკეთებს ევროპას და რუსეთს შორის. რამდენიმე ოპოზიციონერის მხრიდანაც გააკეთდა მსგავსი განცხადება. კიდევ ერთხელ რომ განმარტოთ, თქვენ დღეს რა არჩევანს აკეთებს საქართველო და მისი მოსახლეობა? ერთი ნაწილის კითხვის და მეორე ნაწილი, სადაც თქვენ ბრძანებთ შესაძლო სცენარებთან დაკავშირებით, როგორ შეიძლება წავიდეს ქვეყანაში პროცესები, თუ გავითვალისწინებთ 2020 წლის გამოცდილებას, როდესაც ოპოზიციამ თავდაპირველად არ აღიარა არჩევნები, არალეგიტიმურად ცნეს და შემდეგ მოგვიანებით შევიდნენ პარლამენტში, ეს გამოცდილება აქვს ხო ქვეყანას? თუ ამ გზით წავლენ, ისევ რა სურათი შეიძლება იყოს უახლოეს პერსპექტივაში? ისევ აქციები, ისევ გამოცდილება, ისევ ბოიკოტი, რა სცენარი შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში? მადლობა. კი ბატონო, პირველ რიგში რაც შეეხება ევროპას და რუსეთს, ვიღაცები ცდილობენ, რომ ტოლობის ნიშანი დასვან რადიკალურ ოპოზიციას, კოლექტიურ ნაცმოძრაობასა და ევროპას შორის. მასში, როდესაც თავის შინაარსით, სწორედ კოლექტიური ნაცმოძრაობა ყველაზე ანტიევროპული პოლიტიკური ძალა ამ ქვეყანაში. მათ შორის მათი წარსული გამოცდილების გათვალისწინებით თქვენ გახსოვთ, რომ მათ ჩამოაყალიბეს საქართველოს ისტორიაში ყველაზე ანტიევროპული რეჟიმი 9 წლის მანძილზე, რომელიც პირდაპირ კლავდა ადამიანებს, აწამებდა ადამიანებს, 150 ახალგაზრდა მარტო ქუჩაში მოკლეს, როდესაც 100 თვის განმავლობაში იყვნენ მხოლოდ ხელისუფლებაში. ყოველთვიურად ახალგაზრდებს საშუალოდ 1-ზე მეტი ახალგაზრდა ხდებოდა მათი ხელიდან, უშუალოდ მათი რეჟიმის ხელიდან საქართველოში იმ 100 თვის განმავლობაში. აწამებდნენ პატიმრებს, კლავდნენ პატიმრებს, წელიწადში 150-ზე მეტი პატიმარი იღუპებოდა მათი რეჟიმის პირობებში, როცა ეს მაჩვენებელი 12-ჯერ შემცირდა უკვე ჩვენი ხელისუფლების პირობებში. წარმოიდგინეთ, რომ ყოველწლიურად დაახლოებით 120 პატიმარს კლავდნენ ისინი, 120-130 პატიმარს კლავდნენ უბრალოდ ციხეებში, მათ შორის წამებით და სხვადასხვა მძიმე არჰუმანური აქტების განხორციელებით. ბიზნესის რეკეტი, 10,000-ობით ბიზნესმენი გაძარცვეს, ქვეყანა ჩართეს ომში და მერე ხელი მოაწერეს საბჭოს რეზოლუცია, სადაც თავადვე აღიარეს რეჟიმის მიერ ომის დაწყება. ამაზე უფრო ანტიევროპული ბუნებრივი არაფერი არსებობს და მათი დღევანდელი სახეც ძალიან კარგად ჩანს. ხო, როცა ვიღაცას უნდა რომ ტოლობის ნიშანი დასვას ხაბიელშვილსა და ევროპას შორის, გუბასანიკიძესა და ევროპას შორის, თინაბუკუჩავასა და ევროპას შორის, სალომე სამადაშვილსა და ევროპას შორის, ანანაცვლიშვილსა და ევროპას შორის და გვარამიასა და ევროპას შორის და შემდეგ. ხო, ხოშტარი აღარ გავაგრძელებ ამ ყველაფერს. ელემენტო ჰაბიტუსით დაწყებული და მათი წარსული საქმიანობით დამთავრებული და მათი დღევანდელობით კიდევ გაგრძელებული აბსოლუტურად ანტიევროპული ძალები და ადამიანები არიან, რა თქმა უნდა, ისინი. შესაბამისად, ეს ეგრეთ წოდებული დილემა რუსეთთან და ევროპასთან დაკავშირებით არის ჩვეულებრივი სიყალბე. ასევე მე მინდა შეგახსენოთ, რომ ევროინტეგრაციის გზაზე ყველაზე ხელშესახების შედეგები, ყველა ხელშესახების შედეგი უპროსორად საქართველოს ჰქონდა სწორედ ქართული ესტემბის ხელისუფლების პირობებში. ეს იყო ასოცირების შეთანხმება, ეს იყო თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, ეს იყო ვიზა ლიბერალიზაცია და შემდეგ დიდი ბრძოლით, წელიწადნახევრიანი ბრძოლით, უსამართლო ბრძოლაში, ჩვენ ხელიდან გამოგვლიჯეთ ვიღაც ვიღაცებს კანდიდატის სტატუსი. ბრძოლით მოვიპოვეთ ჩვენ ევროკავშირის, ევროპის კანდიდატის სტატუსი და რა თქმა უნდა გავაგრძელებთ ამ მიმართულებით მომავალშიც ბრძოლას და შრომას. შესაბამისად, ერთადერთი ევროპული და პროევროპული ძალა ამ არჩევნებში არის სწორედ ქართული ოცნება და ამასთან ერთად ჩვენ ვართ ერთადერთი ქართული ძალა, რომელიც მთელი ამ წლების განმავლობაში ზრუნავდა საქართველოს ეროვნული ინტერესების დაცვაზე, მათ შორის ზრუნავდა საქართველოს ევროინტეგრაციაზე და არა მარტო ზრუნავდა, არამედ აღწევდა კონკრეტულ შედეგებსაც. მათ შორის ეკონომიკური წინსვლაც არის ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, რაც აახლოებს საქართველოს ევროკავშირთან და ზოგადად უზრუნველყოფს მის წინსვლას ევროინტეგრაციის მიმართულებით. ჩვენ 2028 წლისთვის ერთსულ მოსახლეზე ეკონომიკით, მსხვილობით, უნარის გათვალისწინებით გავასწრებთ ყველა კანდიდატ ქვეყანას და ეს გახდება ერთ-ერთი მთავარი საფუძველი, რაც უზრუნველყოფს ჩვენი ქვეყნის ევროკავშირში გაწევრიანებას. ყველა მიმართულებით, სწორედ ჩვენი
გუნდი აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ გაგრძელდეს ქვეყნის წინსვლა ევროკავშირის მიმართულებით. ოპოზიცია, რადიკალური ოპოზიცია არის საქართველოს ისტორიაში ყველაზე ანტიევროპული და ამასთან ერთად ყველაზე ანტიქართული ძალა და ამ პოლიტიკურ სპექტში ქართული ოცნება არის ერთადერთი პროევროპული და ქართული ძალა. შესაბამისად, არჩევანი მარტივია და მე დარწმუნებული ვარ, რომ ქართველი ხალხი დღეს კიდევ ერთხელ გააკეთებს ძალიან კაფე არჩევანს. Рад шехеба процессов, рад шехеба канвитардес, рад колорубозиции самарцхеби шемдег, ну, велодеби тахлубтиги ве сценарс, рад канвитарда, рад социли сапаламиду арчанеби шемдег, и синит шехебиан арчанеби с легитимацис эчкуеш дагенебас, тумца ресурсеби акт срулад амоцорули, марчи, апрелши, майши, матканиевы, скола, ресурсы, рад скучасна шейлеба и пос. Такав ширебли, сини стилобдене нам ресурсы стагроеба, сорет октомбер, ноембер, декембриствис, тумца, цинасар, чуэни цалец хмойвит мачорис, молуцият мат, ам ресурсы бис ганиевеба, шесабамисад, радикалур опозициас, экнеба стилоба гиде артхар, отца нахаус зимеше дегэбс, руасати шемдек, экнеба стилоба, ром гаа протестос, сагутари марцхи, тумца, арвитар кучис ресурсы мат арак. Эртимарди мизис гамо. Арченебис могебасац да кучасац шчирдеба эртегиве ресурсы. Эс арис халхис хардаджера. Роца аргимагрепс зурхс халхис хардаджера, верц арченебши икнеби зарматебули да верц кучаши. Ратом Гайхсан Сарчену Бани Руасаца, да, отхцуце, да, разустат Руасаца, да, чем деко. Их шейцеле байхосом цирем, не шлом, скарголи, ты без харуэзеби, тависават, эс цифреби, араприсе метролепс, тавари арум аравитари, арсебити, харуэзи, да, харуэзеби, арпиксирдеба, Сарчену, процесс, тавидам боломде, Сарчену администрация, узрунгоп, Сарчену процессе без сатана тут камартулат чатаребас, да арсебитат гаремо царис мшиди, амас хвала хедавс, амас хедавен манчорис уцхоли там куроблеби, амас хедавс хвала объектури там куроблеби, мокалакеби румлеби смидиан ушол Сарчену убнебзе, и дарт хол гаймере, пром винцарунда игос, кнеба эс радикалуру оппозиция, ама танаков шеребули енджи обиту небисмери схва, чуен радконда гулдасмит гавецнобит, небисмер шенишнас, небисмер сачива, ту сапзуэли екнеба, ромелиме претензия сраткон даку екнеба реагиребац, тавария ром аргументиребули игос, ишенишнеби, ромелиме цикнеба цармадгенели. Идем алуба.